გამარჯობა პატარებო, როგორ ხართ? რომ იცოდეთ როგორ მიხარია ყოველთვის თქვენთან ერთად შეხვედრა და თქვენთან ერთად ხატვა. დღეს ჩვენ უნდა დავხატოთ ძალიან უცნაური, მაგრამ ძალიან საყვარელი, ძალიან კეთილი მხიარული და ფერადი თუთიყუში. ჩემი მეგობარი თუთიყუში, იცნობთ თქვენ? თუ არ იცნობთ? მოდი ახლა გაგაცნოთ. დავიწყოთ ხატვა. დავწეროთ პირველ რიგში 12. 12 ხომ იცით როგორ წერება? 1-იანი და 2-იანი. აი ასე. შემდეგ 1-იანის და 2-იანის ბოლო შევაერთოთ ერთმანეთთან. ოღონ ცოტათი ქვემოთ ჩამოვწეროთ ხაზები. აი ასე. კარგია. ახლა 1-იანიდან გავუსვათ ერთი პატარა ხაზი. სამკუთხედი რო შეიქმნას. აი აქ ნახეთ როგორი სამკუთხედი გამოვიდათ, ა? აქედან შემოხაზოთ წრე და შევერთოთ 2-იანს. აი ასე. ყოჩა. ეხლა 2-იანის თავი სადაც დაგვჭა, ის 2-იანის თავი მოვამრგვალოთ და წრე დავხაზოთ. აი ასე და შუაში პატარა წერტილი ჩავხატოთ. თითქმის გამოვიდა ჩემი მეგობარი თუთიყუში. ახლა აი აქ ესე ჩამოუსვათ ხაზი და ბოლოში აი ასეთი ტეხილები გავაკეთოთ. ეს იქნება თუთიყუშის ქოჩორი. შემდეგ აი ამ ადგილას პატარა სივრცე რაც გვაქვს დარჩენილი აქ ნახევრად რკალი მოვხაზოთ. ეს იქნება პატარა და საყვარელი ფთა და ორი ცალი ფეხუცა გავუკეთოთ. თხელი ფეხუცა. აი ასე და აი ასე. ხედავთ როგორი უცნაური, მაგრამ ძალიან საყვარელი თუთიყუშია და ის ჩემი მეგობარია და შეგიძლიათ დღეიდან თქვენც ემეგობროთ. მაგრამ იცით რა არის? ეს თუთიყუში აუცილებლად უნდა იყოს ფერად, იმიტომ რომ თვითონაც ფერადი და მხიარული ხასიათი აქვს. ამიტომ მოდი გავაფერადოთ მის კარტი, გავაფერადოთ ავისფრად, ანი გავაფერადოთ მწვანედ და ეს ქოჩორი გავაფერადოთ წითლად. ნახეთ რა ლამაზია! მოდი სხვა ფერებიც ვცადოთ. მის კარტი იყოს მწვანე, ანი გავაფერადოთ ლურჯად და ქოჩორი ქონდეს ყვითელი. აი ასეთი ფერადი და მხიარული თუთიყუში დავხატეთ. ბავშვებო, იცით რომ ეს თუთიყუში არის ჩემი მეგობარი და ძალიან უყვარს ჩემი სიმღერები. ხომ გიყვარს ჩემი სიმღერები, ჩემო მეგობარო თუთიყუშო? აბა რომელი სიმღერა გიყვარს? ბავშვებო, მოკლედ თქვენ უკვე იცით მხიარული და ფერადი თუთიყუშის ხატვა. დახატეთ და შემდეგ იმღერეთ სიმღერები რამდენი ძგინდათ. კარგად.